ქალბატონებო და ბატონებო, პატივცემულო დეპუტატებო. უპირველეს ყოვლისა მინდა მადლობა გადაგიხადოთ მოთმინებისთვის, ყურადღებისთვის. მინდა ვისარგებლო შემთხვევით და მადლობა გადაუხადო იმ პოლიტიკურ გუნდს, რომელმაც ჩემი კანდიდატურა დაასახელა პრემიერ-მინისტრობის პოსტზე და ასევე ხარს უჭერს ჩვენს კანდიდატთა გუნდს მინისტრის კაბინეტის პოსტებზე. მინდა ასევე ვისარგებლო შემთხვევით და მადლობა გადაუხადო აბსოლუტურად ყველა ჩვენს ოპონენტს. ასევე მინდა მადლობა გადაუხადო განსაკუთრებით იმ ოპონენტებს, რომლებმაც ადვილად აუღეს ალღო ახალ პოლიტიკურ რეალობას და არ დატოვეს ჩემი გამოწვლილი ხელი ჰაერში. მე დიდი იმედი მაქვს, რომ დანარჩენებიც დროთა განმავლობაში მოახდენენ ადაპტირებას ახალ პოლიტიკურ რეალობასთან. მე მინდა მადლობა გადაუხადო ირაკლი ღარიბაშვილს და წარმატება უსურო მას და დიდი იმედი გამოთქვა, რომ იგი ჩვენთან ერთად გააგრძელებს ქვეყნისთვის კარგი საქმეების კეთებას. ერთადერთი სურვილი, რომელიც დღეს მე გამაჩნია, და ერთადერთი სურვილი და მოლოდინი, რომელიც გამაჩნია, არის ის, რომ იმ წუთიდანვე, როგორც კი დამთავრდება კენჭისყრა, ჩვენს გუნდს მიეცეს საშუალება დაიწყოს იმ კარგი საქმეების კეთება ჩვენი ქვეყნისთვის, იმ პროექტების შესრულება და აღსრულება, რომლებზეც ჩვენ ორი დღის განმავლობაში ვისაუბრეთ. იქნება ბევრი პოლემიკა. დიდი იმედი მაქვს, რომ აღარ იქნება ისტერია და იქნება კონსტრუქციული განხილვა ქვეყნისთვის საჭირო ყველა გადაწყვეტილების. ასევე მინდა კიდევ ერთხელ დაგიდასტუროთ ჩემი სურვილი, რომ გავაკეთოთ ყველაფერი იმისათვის, რომ ადამიანებმა იცხოვრონ შვიდად და ის რეალობა, რომელიც არის დღეს უკვე ქვეყანაში შექმნილი, რომ ადამიანებს აღარ ეშინიათ ხელისუფლების, რომ ადამიანები შვიდად ცხოვრობენ, მათ აღარ ეშინიათ ავადგახდომის, რომ მშობლებს აქვთ უფრო მეტი შესაძლებლობა მიცენ უკეთესი განათლება შვილებს, რომ სოფლად ადამიანები აღარ ცდილობენ გაიხიზნონ ქალაქში, კიდე უფრო გავამყაროთ, შევქმნათ კიდე უფრო უკეთესი პირობები ჩვენს ქვეყანაში ყველა ადამიანისათვის, აბსოლუტურად ყველა მოქალაქისათვის, რათა მათ იცხოვრონ და რათა მათ ქონდეთ საშუალება და იმედი უკეთესი მომავლის. ჩვენ პატარა ქვეყანა ვართ და პატარა საზოგადოება ვართ. ჩვენ არ უნდა დავუშვათ ის, რომ დავიხლიჩოთ და მართლაც და დავხარჯოთ ენერგია იმაში, რომ უმტკიცოთ ერთმანეთს, რომელი უფრო უკეთესი ვართ. საქართველოში უნდა იყოს ერთი პარტია, რომელსაც ჰქვია ჩვენი სამშობლო, და ყველანი უნდა ვიყოთ მხოლოდ და მხოლოდ ამ პარტიის წევრები. მე დიდი სურვილი მაქვს, რომ ჩვენ ავაშენოთ სწორედ ასეთი ქვეყანა, და ყველა ადამიანს, ვისაც ექნება სურვილი, რომ ამ პარტიაში, ამ სახლში შეიტანოს სითბო და შუქი, მიეცეს ამის საშუალება. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მოთმინებისთვის, ყურადღებისთვის, და დიდი მადლობა ყველას, ვინც გვიჭერს მხარს და ვინც არ გვიჭერს მხარს. დიდი მადლობა.